მოგესალმებით მეგობრებო, ეხლა ვარ ძალიან გახარებული. მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ხანი 5 წელი ველოდე ამ წიგნის გამოშვებას, უბრალოდ 5 წელი გავდავდე, მაგრამ მაინც გამოვეცით წიგნი ერთობლივად მეგობრებო, ყველას დიდი მადლობა ვინც წინასწარ დამეხმარეთ ამ საკითხებში, ვინც წინასწარ შეიძინეთ ეს წიგნი და ეხლა მე მინდა განახოთ ჩემი საავტორო, მეორე საავტორო წიგნი თინეიჯერის დღიურებიდან მეგობრებო. ეს არის წიგნი, რომელიც ძალიან საინტერესოა. მოდი, წავიკითხოთ წინა სიტყვაობა მეგობრებო. წინა სიტყვაობაში წერია ასეთი რამ, ნახეთ. გადავხედა 25 წლის წინანდელ ჩემს ნაწერებს და ჩანახატებს. კითხვა გამიტაცა. ვიმოგზაურე წარსულში და გავიხსენე ძველი დრო. თანამედროვე ენით თინეიჯერობა, ქართული ენით სიყმაწვილე. მიკვირდა ჩემი ძველი მეს აზროვნება. მოვიხიბლე მისი სიღრმეებისადმი წვდომის წადილის მცდელობით, უჩვეულო შედარებებით და მიკვირდა განა ეს ახალგაზრდა, ვინც ამ ყოველივეს ერთ დროს განიცდიდა. მე ვიყავი? დიახ მეგობრებო, ეს მე ვიყავი და სხვათა შორის ხელები მაქვს ძალიან ჭუჭყიან და ბოდიშს გიხდით ამისათვის, ხო. ეხლა მოვედით სახლში. მოკლედ, ეხლა კიდე გავაგზავნოთ. გავიხსენე და გულწრფელად გეტყვით დღიურში მოთხრობილი თითქმის ყველა ამბავის საკუთარი და არა მხოლოდ საკუთარი ცხოვრებისეული გამოცდილებებისაგან გამომუშავებული ხედვა. ძნელად, მაგრამ მაინც გადავწყვიტე გამეზიარებინა თქვენთვის ჩემი პირადი სივრცე. დიდი სიყვარული თამარ გეფაქი. მოკლედ წიგნში მეგობრებო არის როგორც ჩანახატები, ასევე მოთხრობები, ასევე ლექსები, ასევე ხო. მოთხრობები, ჩანახატები, ლექსები. აი, ასეთი რაღაც არის მეგობრებო. და სხვათა შორის მეგობრებო, ეს წიგნი შეგიძლიათ ჩაიგდოთ ჩანთაში და აი ნახეთ რა პატარა არის. დღიურის ზომის არის, ზუსტად ის დღიური, რომელიც მე მქონდა, იმ ზომის არის მეგობრებო და დამერწმუნეთ. ამ წიგნს თუ შეიძენთ, ძალიან ბევრ რამეს ისწავლეთ. რომ ვთქვათ 25 წლის წინანდელი ჩანაწერები, როგორ გითხრათ მეგობრებო, მაშინ ვიყავი, აი ზუსტად გეტყვით ახლა მაგალითად, როდესაც ეს დავწერე. 2001 წელია. 2001 წელს მე ვიყავი 16 წლის მეგობრებო. და თითქმის 2002 წლამდე არის ეს ნამუშევრები. 2002 წლამდე ჩანახატებია, 2002 წლამდე 2004 წლამდე. ჩანახატები 2004 წელზეც შეიძლება გადავიდეს. ერთი წუთით აქ ისეთი არეულობა ამ სახლში. დილით გავედით, სახლში მოვედით, მაგრამ მე მინდა გითხრათ ახლა 2001 წელი, 2005 წელის ჩანახატიც კი არის. აი 2005 წლის ჩანახატიც ყოფილა. ნახეთ მეგობრებო. უცხო ყვავილი ქვია ამას. და ამ ყველაფერს მეგობრებო მე ვხატავდი და ერთი პერიოდი მინდოდა სხვათა შორის ჩავემბარებინა სამხატვროში გერმანიაში, მაგრამ არ მიმიღეს, უარი მითხრეს სხვათა შორის. იმიტომ რომ მაინც და მაინც მხატვრობით არ ვარ დაჯილდოვებული. დიდ ნახატებს არ ვხატავ, პატარა ჩანახატები მაქვს ძირითადად. ხო, პატარა ჩანახატებია და აი ეს 2005 წელს, ამ დროს უკვე გერმანიაში ვარ, მეგობრებო, ვარ 19 წლის და აი ზუსტად ეს ნახატი არის ის, როცა არ მიმიღეს და ძალიან გავბრაზდი. ეს ნახატი მერე დაიხატა მეგობრებო. რა ერქვა შტედელშულე, ხო, შტედელშულე ესეთი რაღაცა უნივერსიტეტი არის, სამხატვრო აკადემია იყო და ჩემი პორტფოლიოს შევიტანე, მაგრამ რა ვქნათ მეგობრებო, პირველად უარი მივიღე. ეს არის ლომი. თუმცა დავარქვი ამას უკდავყოფა. ხო, ის შესაფერისი მოთხრობები აქვს ხოლმე თითოეულ ჩანახატს მეგობრებო
მითითებული. აი ეს მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია. წამიერი ყოფნა არ ყოფნა და აი ამ თითს თავისი დატვირთვა აქვს. მე როცა მოვაწყობ მეგობრებო, რა ქვია მაგას? რა ქვია? პრეზენტაციას რომ მოვაწყობ, იქ აუცილებლად გაგანდოთ ბევრ რამეს. მანამდე თქვენ შეიძინეთ ეს წიგნი და კითხვები დაგიგროვდებათ და შეგიძლიათ შემდეგ პრეზენტაციას როცა მოვაწყობ, ალბათ სავარაუდოდ მოვაწყობ ისეთ სივრცეში, სადაც საჯარო სივრცეა და შეგიძლიათ იქ დამისვათ კითხვები. გამწუროთ. ხო, ნუ ეხლა 16, 15, 14, 13, 12 წლის ბავშვისგან არ არის ის რაც დაწერილი მაქვს, მეგობრებო, ძალიან მაგარი რაღაცაა, რომ იცოდეთ რა. ხო. ავანტო სინათლე. ვისაც სურვილი გაქვთ ამ წიგნის შეძენის, მომწერეთ, მეგობრებო, მომწერეთ პირადში და გავარკვიოთ საკითხები, გესმით? გავარჩიოთ რა რაღაცეები. ამ წიგნის გამოშვებას ფიქრობდი 5 წელი. 5 წლის მანძილზე და რატო არ უშვებდი ამ წიგნს, იცით? იმიტომ არ უშვებდი, რომ ძალიან პირადია. აქ სასიყვარულო ამბებიც წერია, ლექსები. ხო, მეგობრებო, ისე ადვილად არ ვყიდი მე ამ წიგნს. და სხვადასხვა ჩემი პირველი წიგნია, რომელსაც ვყიდი და არა შემოწირულობის სახით გავცემ. ვყიდი. დიახ, მე ამ წიგნს ვყიდი. ეს მე ვარ, რო იცოდეთ. ჩემი თავი დავხატე, ჩემი პორტრეტია ეს. ესე ვხედავ მე ჩემ თავს. ახალგაზრდობაში ესეთი ვიყავი. თუმცა მხოლოდ ტუჩები არ მქონდა, მაგრამ დავიბერე ტუჩები. ხო შეიძლება რომ დავიბერო ტუჩები? კი, შეიძლება რომ დავიბერო ტუჩები. აქ დავირქვი თამარ გეფარდს, თუმცა ეს წიგნი დაწერილია თამარ ინასარიძის მიერ. თამარ ინასარიძე ვიყავი მაშინ მეგობრებო, დიახ. ეხლა ვარ თამარ გეფარდი. მაგრამ რადგან ეხლა თამარ გეფარდი ვარ, გამოვიცი თამარ გეფარდის სახელზე. აი მაგალითად ეს არის მთვარის დაბნელება. ამ მთვარის დაბნელებაში დუალური სულებიც ამოიკითხება მეგობრებო, აი ეს 1 და ეს 2. აქ ძალიან სერიოზული რაღაცა ხატია. თუ ამოიკითხავთ, ძალიან კარგია. თუ არა და ჯერ კიდევ გასაზრდელები ხართ. წინასწარ რაც დავხატე მე და რაც ვთქვათ, იყო ჩემი წინასწარმეტყველება არის აი ეს. რობოტი არის გაბრაზებული ადამიანებზე. ნახეთ, როგორ გაბრაზებულია? და ჰოისაკურებება 2005 წელს რას ვიფიქრებდით, რომ რობოტებს მართლაც ვიხილავდით, ხო და მარტო კი არ ვიხილავდით, ისინი დაიწყებენ ჩვენს მმართველობას, მეგობრებო, და თანაც გაბრაზდებიან ძალიან ჩვენზე. და შეიძლება კიდევაც ამოგვხოცონ. თქვენთან დაგვიფაროს, ხო? ხო, მეგობრებო, მიხარია, ძალიან მიხარია. აი ახლა მე გაჩვენებთ ერთ რამეს, მეგობრებო. კიდევ საინტერესო რამეს. საზახვედი. აი ნახეთ, ეს არის აპოკალიფსის ფრინველი. და არა მხოლოდ აპოკალიფსის ფრინველი, აი ხა მე ერთ რაღაცას გაჩვენებთ, სადაც დავინახე, ხო? აი ეს საკითხი, მეგობრებო, სრულიად ჩემს ძალების გარეშე დაიხატა. მე ეს უბრალოდ ამოვიკითხე ერთ-ერთ კედელზე, რომელიც იყო თავისებური ბუნებრივი ნახატი, თვით დახატული იყო ეს. და უბრალოდ მაშინ არ იყო ესე, არ მქონდა არც მობილური, რამდენი წლის ვიყავი, 2002 წელს. ხო? 17 წლის, არც კი. ესე იგი, რომ დავინახე, მაშინ ტელეფონები არ იყო, რომ უცბად გადამეღო სურათი და არც აპარატები არ მქონდა, რომ სურათი უცბად გადამეღო და 2002 წლის მერე რამდენი რამე შეიცვალა, ხო? ამიტომ ავდექი და გადმოვხატე ის, რაც დავინახე. ხო და მე დავინახე აი ამ სურათში სხვათა შორის ქალი, რომელიც ლოცულობს, მას აქვს
გვირგვინი თავზე და მის უკან დგას ეშმა. აი ნახეთ. მის უკან დგას ეშმა და აი აქ ორი ტრედია და სანთელი, ხედავთ? ზემოთ არის მთვარე და მზე გაერთიანებული და ეს არის ძალიან საინტერესო რაღაც იმ მხრივ, რომ სიბნელია, მეგობრებო, მიუხედავად იმისა, რომ აი აქ მთვარეც და მზეც ერთად ჩანს გაერთიანებული, აი ამ ნახატში სიბნელე და სინათლე ერთად არის და სხვათა შორის თუ დაუკვირდებით, იმხელა ეზოთერული ცოდნა დევს ახლა აი ამ თავისით დახატულ ნახატში, იმხელა მესიჯი იყო ეს, რომ მაშინ მე ვერ გავაცნობიერე, უბრალოდ მე მაშინ მივხვდი, რომ უნდა გადმომეხატა ეს ნახატი და არ უნდა დაკარგულიყო. აი დღეს კი ძალიან მაგარ რაღაცეებს ვკითხულობ ამ ნახატში და ხვდები, რომ 2002 წელს, რამდენი წლის წინ, 23 წლის წინ, ხო? 24 წლის წინაც უკვე იყო, ზამთარი იყო, მახსოვს? 2024 წლის წინ სულიწმინდის მიერ მოცემულ ინფორმაციას დღეს ვკითხულობ, მეგობრებო, დღეს ვკითხულობ. მე რო ეს ნახატი არ გადმომეხატა და გამეშვა უბრალოდ, აი ესე რომ რა კაი ნახატია და კაია წავედი ახლა სკოლაში, მე დღეს ბევრ რამეს ვერ წავიკითხავდი აქ. არა და დღეს მაძლევს იმხელა ინფორმაციას, რომ მე პატარა ბავშვი როცა ვიყავი, მაშინ იმ ინფორმაციას უბრალოდ ვერ დავინახავდი, არ მქონდა ის ინფორმაციები, ის თვალი არ მქონდა გახსნილი ჯერ. თუმცა მე ინტუიციურად ხვდებოდი, რომ რაღაცა იყო მნიშვნელოვანი, ხო? ღრმა ფიქრის მორევში ვარდება ყველა. აი აქ ეს ლექსი მიუსადაგე ამ ნახატს და მოდი წავიკითხავ თქვენთან ერთად. ღრმა ფიქრის მორევში ვარდება ყველა. იქ რომ სულ უფრო და უფრო ბნელა, მოჩანს სევდის მოშავო ნისლი, მოჩანს ღრუბლები მოცურავს ბინდში, სავსე წითელი მთვარე, ქრება ნელა ჩუმად რომ დაჭრეს, მოჩანს გიგანტი შურის მფრინველი, მოჩანს აგრეთვე სიმშვიდის ფრინველიც, აღელდა შავად მოელვარე ზღვაც ღელავს და ღელავს სუხარებისგან, ცაზე ვარსკვლავნიცაც იმციმდნენ და ისევ ღელავს ეს დედამიწაც. ხო, ნუ აი ეს არის ზუსტად ეს ნახატი, რაც მიუხედავად ისე რომ ეს 2002 წელსში ვნახე, აი ეს ლექსი დავწერე 2001 წელში, მეგობრებო, და იქ თვეებიც უწერია. ხო, ნუ ეს არ ვიცი ახლა თქვენ როგორ მიიღებთ, მაგრამ ეს არის სრულიად, ეს არ არის თინეიჯერს დაწერილი. იცოდეთ, რომ აი ამ წიგნს ვინც წაიკითხავს, ხო? ძალიან ბევრი ტვინის ჭყლეტვა მოუწევს, რომ გაიგოს რა ვიგულისხმებ. ეს არ არის ჩვეულებრივი ბავშვის დაწერილი წიგნი, ეს არის წიგნი დაწერილი გენიოსის. და ტყუილად არ ვაქებ ჩემ თავს. არ ვაჭარბებ არც ერთი გრამი. გენიოსის წიგნია ეს, იცოდეთ რა? და აქ რასაც ამოიკითხავთ, შეიძლება პირველ წაკითხვაზე ვერ მიხვდეთ. მეორე წაკითხვაზე შეიძლება ოდნავ რაღაცას მიხვდეთ. მესამე წაკითხვაზე ძალიან მოგეწონებათ. მეოთხე წაკითხვაზე კი სხვას გაუზიარებთ. ხო, ეხლა სულ უნდა გამოვთო, იმიტომ რომ ეხლა სახში დღეს წელი დღე არაფერი არ მიჭამია. ხო. ხო და ასე რომ რა ვიცი, აი გულით და სულით გირჩევდით მე ამ წიგნს მიუხედავად იმისა, რომ მაინც გადავწყვიტე გამომეცა. ძალიან მძიმე წიგნია, ძალიან რთული გასაგებად და მოიცადეთ ერთწუთს აი ზუსტად ეს ხაზები რასაც ნიშნავს, აი ესეთი წიგნია მეგობრებო რა. სარჩევში შემიძლია გითხრათ აი ესეთი რაღაცეები. ნახეთ, პროზა, სახელები, წინა სიტყვაობა, წიგნი არის ერთი ჩვეულებრივი, მე მგონი ლექსი არის, ხო, ლექსი, პროზა, ლექსია. ეხლა ნახატი, ნაღველი და ხელოვნება, პასუხის მოლოდინში, თუ ამას მარტო შენ დაიჯერებ. საინტერესოა, რაც სულის მეგობარია, სურვილად დარჩენილი, სურვილი, უმოქმედობის მსხვერპლი. უკაცრავად, ეს არის პროზა, მეგობრებო, და არა პოეზია, პროზა არის. მოსმენა ცოდნაზე დიდია, დანაშაული ზღვა უკვე აღარ იყო. წამიერი ყოფნა არ ყოფნა, ვერ დამცირებული, გაძევებული.
აი გაძევებული არის მეგობრებო მე 70 გვერდზე ჩემი პირველი პროზა. მახსოვს, როდესაც აი მაშინ სკოლაში ხო ზაფხულის არდადეგები იყო, აქ ვიყავით ასურეთში და მახსოვს, რომ რაღაცა ისეთი ენერგია მომივიდა, რომ მომინდა წერა. ავიღე ფურცელი და პასტა, კალამი და დავჯექი და დავიწყე წერა. დავიწყე წერა და ისეთ რაღაცას ვწერო, მე თვითონ მიკვირს რას ვწეგესმით და რომ ჩავედი ბოლომდე, იმდენად მომეწონა ეს, რომ წავიკითხე ვიტირე. და მე ვთვლი, რომ ეს ჩემი დაწერილი არ იყო. ეს იყო უბრალოდ ის წერა, რომელიც სულიწმინდის მიერ მომეცა. დავწერე და მე თვითონ რომ წავიკითხე, მერე გავიგე რა დავწერე. და სხვათა შორის, როდესაც ეს გერმანიაში რომ წავედი 2004 წელს და 2005 წელს მე ვსწავლობდი გერმანულ ენის კურსებზე, იქ უნდა გვეთარგმნა რაღაცა ჩვენი ენიდან, სხვადასხვა ბავშვები დავდიოდით, ჩვენი ენიდან გერმანულად რაღაც. ავდექი და ეს მოთხრობა ვთარგმნე. როდესაც წავიკითხეთ ეს მოთხრობა, მასწავლებელი იჯდა და პირღია მიყურებდა, ეს შენი დაწერილიაო? და მე მეგონა რომ შეცდომით დავწერე, გესმის და რაღაცა გაუკვირდა მეთქი ამ ქალს, ისეთი გაკვირვებული მიყურება, არ ვიცი რა სჭირდა ამ ქალს მიყურებდა გაუგნებული და რადგან ვიფიქრე რომ შეიძლება იმდენად შეცდომები მქონდა რომ ამ ქალს გაუკვირდა მეთქი რატო ვერ ვლაპარაკობ გერმანულს კარგად თქო მკითხე რომ შეცდომები იყო თქო და არაო ეს ამხელა ბავშვის დაწერილი არ უნდა იყოს ბავშვი არამედ შენი ასაკის დაწერილი მიკვირს რო არისო გესმის გაკვირვებული იყო ქალი გაძევებული არის ეს გესმის ეს ეხლა წარმოიდგინეთ რომ 18 წლის ასაკში დაწერილი მაქვს ეს 16 წლის ასაკში და 18 წლის ასაკშიც კი გაუკვირდა რომ ეს ჩემი დაწერილია გესმის ქალს გერმანელ ქალს მასწავლებელ ქალს ხო და აი ეს იყო პირველი ჩემი და სულიწმინდასთან კონტაქტი ეს მოთხრობა გაძევებული სხვათა შორის და სამწუხაროდ ჩემი ცხოვრება ეგრე მიდის როგორც დავწერე ისე მიდის ზუსტად ხო ეხლა მაგრამ ცუდად თავდება მეგობრებო არ უნდა დამემთავრებინა ცუდად უნდა გადასულიყო ის მეორე ნაპირზე მაგრამ არა უშავს მე გადავალ მეორე ნაპირზე ის დარჩეს იქ ეხლა კიდევ რა იყო წავიკითხოთ აი ეს მეგობრებო სხვათა შორის გავანადგურე ორიგინალი იცით რატო გავანადგურე მე ვინანე რომ გავანადგურე თუმცა აი აქ დაგვრჩა ეს რო დავხატე იყო 2002 წელი ეს არის 2002 წელი აი აქ იმხელა საკრალური ინფორმაციები დევს იმხელა საკრალური ინფორმაციები რომ მე მაშინ აზრზე არ ვიყავი და როდესაც ეხლა მე ვეცნობი ამ საკრალურ ინფორმაციებს მე ვხვდები აი აქ რამხელა რაღაც ჩამიხატავს და იცით რა მეგობრებო სხვათა შორის გველუკაშვილს რო ვაჩვენეს ნახატი მითხრა რომ ეს დაწვიო არ შეიძლებაო რომ გაქვსო ოღონდ არ მითხრა რატო ხო და მე არ დავჭი მაშინ მაგრამ მე ერთი პერიოდი ვფიქრობდი რომ ეს ხო არ შეიძლება იყოს თქვათ ძალიან ცუდი იმიტომ რომ აი ვარსკვლავი არასწორ პოზიციაზე დგას მეთქი რა და მართლა დავჭრი მაგრამ ვინანე რადგან ვინანე ესე იგი სწორ პოზიციაზე იყო იცით რატო მეგობრებო აი ვარსკვლავი დგას ისეთ პოზიციაზე რომ აი ესე გადმოატრიალებ ოდნავ აქეთ გადმოხრი და ეს არის ლუციფერის რქები მაგრამ ოდნავ ესე გადახრი და ეს არის ქრისტეს ვარსკვლავი აი ნახეთ როგორ დგას არც იქით დგას და არც აქეთ გესმის გადამწყვეტები ვართ ჩვენ როგორ დავაყენებთ ამ ვარსკვლავს მარჯვნივ გადავატრიალებთ თუ მარცხნივ ხო მარცხნივ თუ გადავატრიალებთ სულ გაიმარჯვებს ლუციფერი უბრალოდ მარჯვნივ თუ გადავატრიალებთ გაიმარჯვებს ქრისტე მარცხნივ თუ გადავატრიალებთ გაიმარჯვებს მისი ანტი გესმის მისი ანტი კი არა და ქრისტე
რა ვთქვი ახლა როგორ თქვი გავიმეორებ რა სწორედ ანუ ჩვენ თუ აი ახლა გიტყვით რა ჩვენ თუ გადავატრიალებთ ახლა მარჯვნივ ვარსკვლავი დადგება ორ ფეხზე და ხელებ გაშლილი თავაწეული სანთელის 100 არის მეგობრებო მაღლა ეს არის ქრისტეს გამარჯვების ნიშანი მაგრამ თუ ვარსკვლავი გადატრიალდება ესე და დადგება ორი რქა მაღლა და ერთი თავი დაბლა ხო მაშინ ლუციფერი იმარჯვებს ანუ რა გამოდის მეგობრებო ჩვენ ვწყვეტ თუ ამ ვარსკვლავს რომელ მხარეს გადავატრიალებთ საინტერესოა ეგეც ძალიან აქ არის ხელდასმა ნახეთ ხელდასმა აქ არის ჰარმონია აქ არის გველი აქ არის სანთელი ცეცხლი აქ არის ჟღერადობა რომელიც პირველად იყოს სიტყვა აქ არის ორი მხარე სიცილი და ტირილი იმიტომ რომ ამ ბინალურ სამყაროში ჩვენ ბოდიშით ამ ბინალურ სამყაროში ჩვენ მხოლოდ ვართ ერთ პოზიციაზე არ ვართ ორივე პოზიცია გვაქვს მეგობრებო აქ არის ფერები აქ არის თვალი მაშინაც კი ვიცოდი რომ მნიშვნელოვანი იყო მაგრამ რა იყო ამ თვალში არ ვიცოდი და მაინც ვხატავდი ხედავ ონში ზის მეგობრებო ეს მთვარი არის თვალი ანუ წითელ მზეში ზის აქ არის ჯვარი იცით რეებია მეგობრებო მაგრამ მე მაინც ვერ ვაცნობიერებ რატო უნდა და გველუკაშვილს რომ ეს დამეწვა ძალიან კარგი რაღაცეებია აქ და რატო უნდა და გველუკაშვილს რომ ეს დამეწვა ვერ გავიგე ეხლა ნახეთ აქ კიდე არის ნახეთ ამ ვარსკვლავს იქით არის მთვარე და მთვარისა და ვარსკვლავს შორის არის რაღაცა სივრცე რომელიც თითქოს ჩანს მაგრამ არ ჩანს ეს რა სივრცეა მეგობრებო ამაზე გაგვიმხელ სამყარო იმიტომ რომ შანსი არ არის მე ეს რომ დამახატინა 2002 წელია ზამთარი იყო და ისეთი დრო არის 90-იანი წლები რომ ფანქრები არ მაქვს არც ფურცლები მაქვს და ავიღე რაღაც კარდონი რაღაც მოვიდა რა ეს ენერგია რომ მოვიდა დამახატინა იქ კარნიზების ქვეშ სადღაცა გამოვძებნეს ფერები ისენი რაღაცეები მეგობრებო მოკლედ ერთი სიტყვით ეს ფანქრები მოვაგროვე მოვაქუჩე და დავხატე და საბოლოო ჯამში რაღაცა ინფორმაცია მოგვაწოდეს ზეციდან ხო და ამას გავიგებთ მალე რა იქნება რა ინფორმაცია არის ეხლა წავიდეთ ჩვენ ეს აპოკალიფსის ფრინველია ხო ეს ხო ვიცით უკვე აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კიდე სამწუხაროდ მე ეს ნახატი დავჭერი მე მეგობრებო და რატო დავჭერი არ ვიცი მაგრამ არ უნდა დამეჭრა წესი და ვიფიქრე რომ მაინც უნდა ჩამესვა აქ რა ეს არის ორიონის თანავარსკვლავედის მიხედვით აგებული ნახატი რასაც მე ვხედავ ორიონის ვარსკვლავედში აი ამ ქალის პირზე არის 3 წერტილი ხედავთ ხო ბოდიშით აი ამ ქალის პირს აქვს 3 წერტილი ეს არის 3 ვარსკვლავი რომელიც არის ორიონის კამარი ორიონის კამარი მეგობრებო ჩვენ ვიცით რომ არის მშვილდოსნის კამარი ხო სოფო მესმის შენიო მადლობა სოფო თქვენ რო არ იყოთ მე ესე ვერ ვილაპარაკები სიდონის წევრებს უხდი მადლობას ორიონის კამარი არის ამ ქალის პირზე მოთავსებული ხედავთ მეგობრებო ეს ქალი იყურება მაღლა და ორ პლანეტას ხედავს ერთი არის დიდი მეორე პატარა ეხლა გააჩნია ერთი ახლოს ერთი შორს მაგრამ რატომ გავამახვილა იცით ყურადღება ყოველთვის როცა ცაზე ავიხედებოდი აი ბავშვობიდან მახსოვს ამ 3 ვარსკვლავს ამ ორიონის 3 ვარსკვლავს ვაკვირდებოდი და ვამბობდი რომ ესენი არიან ინფორმაციის მომცემები და მნიშვნელოვანი ვარსკვლავები ოღონდ რა მნიშვნელოვანი ვარსკვლავები მე მაშინ ვერ ვაცნობიერებდი ახლა 14 15 16 წლის ბავშვმა ვერ რაღაცა იცის ახსოვს შინაგანად მაგრამ ცნობიერი ჯერ არ აქვს იმიტომ რომ არ უსწავლია ბევრი რამ და მე აი როდესაც შევედი ამ ლაზარეს ანუ ქართული ანბანის ცნობიერებაში მე მივხვდი თუ რას ნიშნავს აი ეს ქალი
ეს ორიონის ვარსკვლავი, ეს ორიონის სარტყელი, ეს ორიონის რატომ მოთავსდა მაინც ამ ქალის პირზე. და სხვადასხვა სიმღერას დავწერე და ორიონელები, ხო? ორიონის ჰელები, ხო? და ჰელიოს ანირა და იონი. ესენი არიან, მეგობრებო, მნიშვნელოვანი მესიჯები. მე მესმის ბევრს შეიძლება ბევრის ყურს ისე მოხვდეს, რომ რას ბოდავს ეს გოგო მესმის, მე კი, ნამდვილად მესმის. უბრალოდ მე მინდა გითხრათ, რომ ეხლა ვერ გაიგებთ ამას, მეგობრებო, თქვენ. აი სიდონის წევრები გაიგებენ მე რას ვღერი. მაგრამ თქვენ შეიძლება ეხლა ვერ გაიგოთ რას ვმღერი. ამის ახსნა ძალიან რთულია. იმ ადამიანისთვის, რომელსაც ის ენა და თვალი არ აქვს გახსნილი, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, ხო? უბრალოდ არ იცი როგორ აუხსნა რა. შეიძლება ვეცადო რომ აგიხსნათ, მაგრამ მე რო ეს აგიხსნათ, მაშინ მთელი ფილოსოფია უნდა ჩამოვაყალიბო. მთელი არ ვიცი, მაშინ უნდა უყურეთ ჩემს ყველა ვიდეოს რო უყურებთ, არა იმ თვალით რომ ეს რას ბოდავს, არამედ იმ თვალით რომ გავიგო ეს გოგო რას ლაპარაკობს, აი მაშინ შეიძლება მიხვდეთ რა. ამიტომ დავიწყე მე ლაპარაკი თქვენთან 5 წლის წინ. ამიტომ მინდოდა 5 წლის წინ ამ წიგნის გამოშვება, მაგრამ ღმერთმა ინება რომ გამომეშვა ეხლა, იმიტომ რომ ეხლა სიდონის წევრებს შეიძლება გაიგონ აქ რა წერია და მე რომ ეს წიგნი გამომეშვა 5 წლის წინ, ვერავინ ვერაფერს ვერ გაიგებდა და ქემექნებოდა ეს წიგნი და გადამივიდოდა მეც ხალისი და საერთოდ აღარ გაუკეთებდი ამ წიგს რეკლამას და ვერც ვერავის აუხსნიდი რა დავწერე, გესმის? იმიტომ რომ არ არის კაცობრიობა ჯერ ამისთვის მზად. მართალია ასე იძახის საპატრიარქოს, რომ კაცობრიობა ჯერ არ არის მზად იმისთვის, რომ ის ლიტერატურა მივცეთ, რაც ჩვენ გვაქვს, მაგრამ მე ვამბობ, რომ თუ არ არის გაგვაგებინეთ. თუ არ არის კაცობრიობა მზად, უნდა გავაგებინოთ რამენაირად და ამიტომ დავწერე ეს. ახლა მეგობრებო, ვისაც გაინტერესებთ ამ წიგნის ყიდვა, მომწერეთ პირადში. გამოგიგზავნით ხვალვე თუ გინდათ. თუ არა და კარგად იყავით. იმათ, ვინც უკვე შეიძინა ეს წიგნი, ხვალვე გაუგზავნი მე იმ მისამართზე, რომელ მისამართზეც ჩამიგდებენ პირადში. ხო? იმ მისამართზე გამოგიგზავნით მეგობრებო. მითხარით რომელ მისამართზე გამოგიგზავნოთ. მე ვუყურებდი და ვაკვირდებოდი ბევრი ახსნა ვუპოვე მაგას. შორენა რას? სურათებს, ნახატებს. დაიბეჭ და უკვე როგორ მიხარია გილოცავთ ამ. მადლობა თია, მადლობა. მადლობა ყველას, ვისაც გიხარიათ ჩემთვის. მოკლედ ახლა ვინც მიყურებთ, გადაუზიარეთ მეგობრებს თქვენ. უთხრით რომ აი ამ გიჟმა გოგომ წიგნი გამოსაო და ერთი ვნახოთ რა არისო, შიგნიდან რა უდევსო, თავში რა უყრიაო და რომ შეიძენთ მე გამაკრიტიკეთ. კარგი, მე მიყვარს კრიტიკა, ჯანსაღი კრიტიკა, როგორ მიყვარს. მაგრამ შეურაცხყოფილი კრიტიკა მე არ მიყვარს მეგობრებო, შეიძლება უკან მოგაყენოთ ისეთი შეურაცხყოფა რომ მთელი ცხოვრება დაგცეთ ძირს, გესმის და ამიტომ კრიტიკა ჯანსაღი მიყვარს, მაგრამ კრიტიკა შეურაცხყოფებით არ მიყვარს და არც ვიტოვებ, უკან ვაბრუნებ იცოდეთ შეურაცხყოფილ კრიტიკას. თანაც ისე რომ არ დაგინდობთ, გაგანადგურებთ ისე. ვარსკვლავებს უყურებდი და შეიცანი, ხო? შორენა ძალიან საინტერესოა. ეს ვარსკვლავები ძალიან დიდი ინფორმაციას მომცემს და კიდევ რამდენი ინფორმაციას მომცემს, იცი ეს ვარსკვლავები ჯერ კიდევ ახსნა არ აქვს ამას. აი აქ კარებიც მაგალითად მეგობრებო ნახე. საწახვედი. მაგალითად აი ეს თვალი. ამას ქვია თვალი. თუ მიხვდებით აქ რა არის, კარგი იქნება. მე ვიცი რომ ეს არის ერთ-ერთი სინათლე, რომელიც სინათლიდანაც ინფორმაცია ჩამოდის და აი ეს უკვე დედამიწა, აი აქ აი ეს თვალი, რომლიდანაც ჩამოდის სინათლე, ეს დედამიწა არის და ნახე ინფორმაცია მოდის 1 2 3 4 4 წერტილში 4 წერტილში იშლება ის ინფორმაცია, რომელიც ჩამოდის ზემოდან. აი აქ რა ამბავია, ეგ არ ვიცი, მაგრამ მაგასაც გავიგებთ.
როგორც გითხარით მეგობრებო, ერეკლეს შონიას თქმით, ჩემი ნახატები და ჩემი შემოქმედება 80% არის ზეციური მესიჯი და 20% ჩემი ფანტაზია. ასე დაასკვნა მან. ასე გამოითვალა მან, გესმით? ასე რომ ძალიან ბევრ რამეს ნახავთ მეთქი, ვისაც გახსნილი გაქვთ თვალი, ხო? ბევრ რამეს ნახავთ, აქაც მესიჯებია. ამ წიგნის მერე მეგობრებო, უკვე გამოვცემ ჩემს უკვე არა თინეიჯერების პერიოდში, არამედ უკვე სტუდენტობის პერიოდში დაწერილ ნაშრომებს და მერე უკვე გამოვცემ ანბანზე ყველა იმ ინფორმაციას, უკვე იმას ერქმევა სიდონის წიგნი და სიდონის წიგნს გამოვცემ შემდეგ და ახლა მეგობრებო, დაგემშვიდობებით, მიხარია თქვენი ინტერესი ჩემი წიგნისადმი. შეგიძლიათ ასევე აჩუქოთ მეგობრებს, შეგიძლიათ ასევე აჩუქოთ მნიშვნელოვან პირებს, ვისაც უხსნიდით ჩემს შესახებ და ვერ გააგებინეთ ვინ ვარ მე, ვინც გიშლიდათ ჩემს ვიდეოებს მოსმენ. დედიკო, რამდენჯერ უნდა მითხრესია, ესე ხალხს ეგონება რომ არ გაჭმევ საჭმელს რა. მართლა გეუბნები, დავიჯდები თუ არა, მშია. სუპი არის ცხელი. არ მინდა სუპი. ხო და ასე რომ მეგობრებო, სად ვიყავი გამაწყვეტინეს. ხო, ასევე შეგიძლიათ აჩვენოთ იმ ხალხს, აჩუქოთ იმ ხალხს, ვინც გიშლიდათ ჩემს მოსმენას და უთხრათ. აი აქ თქო, ამ გოგოს აზრებია თქო, წაიკითხე და მითხარი რომელი არ მოგწონს თქო რა. და თუ გინდათ მღვდლებს აჩუქეთ. მღვდლებს კითხეთ, აი აქ რომელია სატანური წიგნი თქო. სატანური წერილი რომელია თქო მითხარი თქო. აი ეს კითხეთ რა. და ისიც კითხეთ, რომელია ღვთიური თქო, ისიც კითხეთ და გეტყვიან, ყველა ღვთიურიაო. მართლა გეუბნები. ახლა მე წავედი გაკოცეთ მეგობრებო, ბევრი არ გამომივიდეს ჩემი თავის შექება, მე ჩემი თავის შექებას არასდროს არ მოვიშლი, იმიტომ რომ არასდროს არ ვაქებდი ჩემ თავს და არც არავინ არ შემაქო, სანამ მე არ დავიწყე ჩემი თავის შექება. და საბოლოო ჯამში რა გამოვიდა, იცი აქედან? პროდუქტიული. დიახ. ჩემი შვილები არ ჭამენ საჭმელს, იქეთ ვეხვეწებიო, ხო? მეც ერთი ეგეთი მყავს, ერთი აქეთს უმეხვეწება მშიამშიაო და ერთი ნორმალურია, არა როცა საჭმელს შევთავაზებ, მაშინ ჭამს. არც უარს ამბობს. სამი შვილი ყავს, სამივე სხვადასხვანაირია. გამოგაჩინო ნიკოლოზ. ახლა მეგობრებო, ესეც ჩემი ნახატია, მე დავხატე ჩემი თავით. მიხარია უყურებ ამ წიგნს და ძალიან მიხარია. აქაც აქვს ნაწერი. აქაც აქვს ნაწერი და აქაც აქვს ნაწერი. ვისაც არ გინდათ გამოტყდეთ, რომ ჩემი წიგნი გაინტერესებთ ჩემთან და მაინც გაინტერესებთ ამის საკითხვა, ბიბლიოთეკაშიც იქნება მეგობრებო, შეგიძლიათ ბიბლიოთეკაში, საჯარო ბიბლიოთეკაში მიხვიდეთ და იკითხოთ თამარ გეფარდის წიგნით, რომ ხვალ 4 წელს ჩავაბარებ საჯარო ბიბლიოთეკას, იმიტომ რომ ISBN-ი მომცეს. იქ მიდით და იქ წაიკითხეთ ჩემი წიგნი. ან ჩემთან შეუკვეთეთ. ან იქ წაიკითხეთ და თუ მოგეწონათ, მერე ჩემთან შეუკვეთეთ. მრავალი აზრები არსებობს, მრავალი ხერხები და მრავალი გზები. აბა თქვენისთვის.